მეტა აღარასდროს მოვიდა საფულ სათაური ერთის მხრი მოვიდა სიმღერა არის ჩატ ბეიკერის ერთი რომელიც მღერის იმაზე რომ უჭირს ცხოვრება გაზაფხულობით იმიტომ რომ სოახსენდება შეყვარებული რომელმაც როგორც ჩანს მიატოვა ანუ სხვა დროს კარგად არის მაგრამ აი გაზაფხულზე ახსენდება ხოლმე ანუ ჩვენი ერთ-ერთი ტრამვა ქართველების კიდე ბევრ სხვა ტრამვებთან ერთად არის აგვისტოს ომი ფილმის ფაბულა არის მარტივი არის ორი პერსონაჟი პირობითად ა და ბ ა ჩამოდის სოფლიდან თბილისში ხვდება ბ-ს უყარდებათ ერთმანეთი და რაღაც დროის შემდეგ პერსონაჟი ბ მიდის ავღანეთში როგორც ჯარისკაცი და ა ბრუნდება თავის სოფელში გარდა ამისა ძალიან ბევრი რაღაც ხდება ფილმში ბევრი პატარა დეტალები პერსონაჟები ვეცადე რომ ისე შემერჩია რომ ყოფილიყვნენ თქვა რაღაც გარემოდან რომელიც ჩემთვის არ არის ახლო რომელსაც მაინცდამაინც კარგად არ ვიცნობ. რომ თავიდანვე რაღაც გამომერიცხა ჩემი მხრიდან იმის პრეტენზია რომ შემეკუნა პერსონაჟი რომელსაც კარგად ვიცნობ და რომელსაც როგორც მე მინდა ისე აღწერო. ფილმი გადავიდა Sony Ericsson-ის ძველი ტელეფონი 12 წლის წინ ვიყიდე დაახლოებით. და ანუ მალე მივხვდი რომ ძალიან მომწონდა როგორ ფოტოებს იღებდა და როგორ ვიდეოებს ეგეც. ეს კამერა რომელთაც ვიღებდი არის 3 მეგაპიქსელი. გადაღება რაღაცნაირად დაუტესტე და ნახე თქო კინოში როგორ ჩანს და აღმოჩნდა რომ კიდევ უკეთესია თქო ვიდრე კომპიუტერში, იმიტომ რომ რაც მეტად გაშლი უფრო საინტერესო ხდება. და ნუ ეგ იყო დასაწყისი რომ გადავწყვიტე რომ გავაკეთე თქო ამ კამერით რა, უფრო რაღაც ესთეტიური გადაწყვეტილება იყო პირველი. მერე კიდე ძალიან ბევრი პლუსი მოიტანა ამან, იმიტომ რომ აა მივხვდი რომ შემიძლია გადავიღო მარტო, მან თქო ერთ ადამიანთან ერთად რომელიც მეხმარება მივხვდი რომ არავის ერთხელ არავის არ უნდა მკითხო რა უნდა გადავიღო როდის რანაირად ანუ სრულ იმხელა თავისუფლებას გაძლევს რომელიც თქო როცა დიდი კამერით იღებ აბსოლუტურად წართმეულია როცა ფილმს ნახულობ ყველა ჯერზე რაღაცნაირი უხერხულობის გრძნობა მაქვს ხოლმე იმიტომ რომ შეიძლება ზედმეტად გულწრფელი ანუ ჩემთვის ახლო არის რა რაღაცნაირი ცოტა ეგზიბიციონიზმი გამოვიდა ოღონ თქო ვინც ნახავს მაგას ესე ვერ მიხვდება, იმიტომ რომ არც ამბით, არც სიუჟეტით არაფერი ისეთი არ ხდება, მაგრამ უფრო აი რაღაც განწყობით რა, ანუ ის მგონია რომ ერთი 40 წლის მერე რო ნახავ მაგ ფილმს მიხვდები, თქვათ როგორი ვიყავი, როცა ვიყავი, აი 30 წლის, 32 წლის.